დაბრუნდით ეთერში. გუბაზ სანიკიძე არის ჩემი სტუმარი. ბატონო გუბაზ, მინდა ვისაუბროთ მოსკოვში მომხდარ ტერაქტზე, ამ შემზარავ ტერაქტზე, რომელიც ფაქტია, რომ არ ვიცი რანაირად შეიძლება მოძებნო აქ უკრაინული კვალი, ძალიან რთულია მოძებნო უკრაინული კვალი, თან არ ვიცი ისლამური სახელმწიფოს შემთხვევაში ყოფილა შემთხვევები, როდესაც მათ ისეთ ტერაქტი აუღიათ საკუთარ თავზე, რომელიც რეალურად არ ყოფილა მათი დაგეგმილი, მაგრამ ამ შემთხვევაში არ ვიცი რა საფუძველი გვაქვს მათ არ ვენდოთ, ხო? რას ნიშნავს ეს ტერაქტი? ახლა გამოვა თუ არა უკრაინულ კვალზე რამე სერიოზულად ლაპარაკი რუსეთის მხრიდან, ამას არც გკითხავთ, იმიტომ რომ ეს მსოფლიოში არავის არ ჯერა, ხო? რა მოხდა რეალურად და რატომ, რა პროცესები შეიძლება განვითარდეს ამის შედეგად რუსეთში? ვიცით, რომ იმუქრება კიდევ ისლამური სახელმწიფო, პირადად პუტინს ემუქრება და რუსეთს ემუქრება, ხო? ო, ძალიან ბევრი იდუმალება ახლავს ამ ტერაქტს. თითქმის არაფერზე პასუხი არ არსებობს. დანამდვილებთ, ერთადერთი პასუხი დანამდვილებთ, რასაც არსებობს, ეს არის, რომ აფერშაში არ არის უკრაინა. ეს გამოვრიცხოთ, ვერაფერს ვერ მიაბავენ, ვერც კუჩ, ვერც ვერაფერს. დანარჩენ ყველაფერი არის გაურკვეველი. ახლა ისლამური სახალიფო, უბრალოდ ისლამური სახელმწიფო დავარქვათ ასე რა. ქართულად, ხო? არაფერი საერთო ამას ისლამთან არ აქვს, იმიტომ რომ ისლამური მოძღვრების ყველაზე რადიკალური ფთისმიმდევრები არიან სალაფიზმის ესენი რა. ისლამი ძალიან მასშტაბური მოძღვრება არის, ძალიან ბევრნაირი, ბევრი კანკიდური, დიდი ისტორიის და დიდი ფილოსოფიის. ამიტომ კონკრეტულად დავარქვათ ამას ისლამური სახელმწიფო. როცა დამარცხდა ისლამური სახელმწიფო სირიასა და ერაყში, ისე დაიშალნენ და როცა მათი ლიდერი ალ-ბაღდადი მოკლეს ამერიკელმა სპეცსამსახურების ჯარისკაცებმა, მეომრებმა, მებრძოლებმა, მაშინ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ გაშლილიყვნენ და დაშლილიყვნენ, ანუ საერთო მართლობაზე თქვეს უარი და დაიყვნენ ეგრეთ წოდებულ ვილაეთებად. ვილაეთი სახალიფოს დროს, ძველი ნამდვილი სახალიფოს დროს იყო პროვინცია, რომ გადავთარგმნი მხარე, ასე ვთქვათ ქართულად, ხო? ეს დაჯგუფება, რომელიც დამოუკიდებლად და ყველან დამოუკიდებლად მოძრაობენ და მოქმედებენ, არის მაღრების ვილაეთი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის აღმოსავლეთის, ანუ ხორასმის, ხორასანი არის ძველი პროვინცია, სადაც შედიოდა თურქმენეთი, უზბეკეთის ნაწილი, ტაჯიკეთი, ავღანეთი და პაკისტანის და ირანის ნაწილი. ეს დიდი პროვინცია იყო ძალიან. დაირქვეს ის ძველი სახელი. გამოირჩევიან განსაკუთრებული სისასტიკით და საინტერესო ის არის, რომ დაპირისპირებულები არიან ტალიბებთან. ახლა ისლამურ სახალიფოს თავისი ანგარიშები აქვს რუსეთთან, ჯერ სირიიდან მოყოლებული და მერე იმიტომ, რომ რუსებს კარგი ურთიერთობა აქვთ ტალიბანთან და ირანთან, ამ ისლამური სახალიფოს, კერძოდ ხორასმის ვილაეთის მებრძოლებთან და იქ შიგნით დაუნდობელი ბრძოლები მედის პაკისტანის საზღვართან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა ამაზე არ გავჩერდები რა. ახლა როცა ისინი იღებენ თავის თავზე ამას, ხო, პრეტენზიას აცხადებენ, რომ ჩვენა ვართ ეს. დაუკვირდით რუსული ხელისუფლების განცხადებები, ერთმანეთის გაუმრიცხავი განცხადებები აქვთ. ერთი ძალიან საინტერესოა, თუ ვინმეს გაინტერესებთ, აი დეტალურად განხილული თუ რა მოხდა ამ საკონცერტო დარბაზში, არის ასეთი რუსი ბლოგერი მარკ სოლონინი, რომელიც ამჟამად ისრაელში ცხოვრობს. მან გუშინ ჰქონდა ძალიან საინტერესო სტრიმი ჰქონდა, სადაც აი ზუსტად გაიარა, ამიტომ ყველას ურჩევ, ვინც რუსული ენა იცის, შედით და ნახეთ. სოლონინი მარკ, ასეთი ადამიანი, ძალიან ინჟინერი კაცი არის და იმას აქვს განხილული, აქ არ გავჩერდა. შემდეგ ამბობენ, რომ უკრაინის საზღვარზე მიდიოდნენ და იქ ფანჯარა ელოდებოდა. უკრაინის საზღვარი არ არსებობს უკვე, ხალხო, უკრაინის ფრონტია იქა. კარგი, თქვათ, იქ ზელენსკი ელოდებოდა და ბუდანოვი ელოდებოდა და სირსკი ელოდებოდა გაშლილი ხელით და ესა ცხელი ბორშით და გალუშკებით ამ იმას, რა ქვია, ტერორისტებს. მაგრამ კიბო აქეთა მხრიდან რუსული ფრონტი არ არის? თუ რუსებს უხსნიდნენ იმას, რა ქვია, ფანჯარას,
გუშინწი საერთოდ ლუკაშენკომ დუღარე გადაასხა პუტინს თავზე, მაინც არ აქვს კოჭორი თავზე და აღარც არაფერი აღარ დარჩა, თქვა რომ რა უკრაინა უკან ბელორუსიაში მოდიოდნენ და ჩვენ დავიჭირეთ ისინი. ჩამოუყალიბლეთ ბოდიში მომითხოვია და გაიდირკა რუსული ისა სპეცსამსახურები და რუსული უსაფრთხოა ლეგენდარული სტუდენტებს და პაციფისტებს რო ურტყავენ იქა და ნავალნის რო კლავენ ციხეში და რა ვიცი ახალგაზრდებს რო ცემენ და ქალებს რო ურტყავენ და ჟურნალისტებს რო იჯერენ და ამათა რაკნეს 300 მეტრში პოლიციის განყოფილება იყო გაჩვილი არ მისულა. ომონის რაზმი მივიდა 40 წუთში, რომლის შტაბინა იყო 3 კილომეტრში იქიდან. გარდა ამისა მოსკოვის ოლქის, არა მოსკოვის ქალაქის როგორც ასეთი, რომ ქალაქი ცალკე არის, მერია ცალკე არის და მოსკოვის ოლქი ცალკე არის, მოსკოვის ოლქის ადმინისტრაცია იყო კილომეტრში იქიდან, რომელსაც თავის ფესალ შეერარებული რაზმი იცავს და ასე შემდეგ. კაცი შვილი არ მისული, უკვირდებოდი. და ეს გვაჩვენებს ეს სიტუაცია. კი ბატონო, ეს ყველაფერი ვიცით ამ გადაცემაშიც ვისაუბრეთ, ანუ წინა კვირას რას გვაჩვენებს ეს სიტუაცია? შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი თავასრულებ და მე კი ბატონო. და უმნიშვნელოვანესი თემა, როცა ამერიკელებმა და მე სოფლიოს 6 სახელმწიფოს საელჩოებმა გააკეთეს განცხადება, რომ თავდასხმა მზადდება 48 საათში მოხდება და იქნება კონცერტზე. ამას რა უნდა? ახლა ხმრავალი ადგილი თქოს, კონცერტი არ უთქვათ, მაგრამ ხალხმრავალ ადგილებს ერიდეთ თავის მოქალაქებს მოუწოდეთ. ამერიკელებმა თქოს ხალხმრავალ ადგილზე და შემდეგ 6 სახელმწიფო ჩეხეთი იყო, ბრიტანეთი იყო, მე მგონი ნიდერლანდებიც იყო, სწორად მახსოვს. ხო, შეიძლება ამერიოს ახლა, ამიტომ 6 სახელმწიფო დაემატა იმ განცხადებას. 6 სახელმწიფოს საელჩო თავიანთ მოქალაქეებს როცა მოუწოდეს, რომ არ მიიღოთ მონაწილეობა ხალხმრავალ აქციებში და კონკრეტულად დასახელებული იყო ნინო კონცერტი. საკონცერტო დარბაზზე. ამას რას უშვებია? მე გამოვიდა პუტინი, იბრიქებოდა რომ ჩვენო აქო გვაშინებს ამერიკაო და იმასო და ჩვენო ძლიერები ვართ თუ ვერ მოგვერევა. ცეცხლი ეკიდა კადრებს ხო უყურებდი? ცეცხლი ეკიდა შიგნით რა ხდებოდა და ჩვილმა არ იცის. პოლიცია, მეხანძრეები და სასწრაფოები გარეთ იდგნენ და ვერ შედიოდა. ну როგორც ჩანს ეგონათ რომ შიგნით ტერორისტები იყვნენ, არადა ისინი წასულები. ტერორისტები, ის 4 კაცი რომ დაიჭირეს, ეს წური მოაჭრეს, ხო? არის ინფორმაცია ერთ-ერთი მოყვდა ცემის გამო. არ ვიცი ახლა დადასტურებულია თუ არა, რომ დღეს გავრცელდა რომ ერთ-ერთი დაიღუპა ცემის გამო, ხო? ისინი გავდნენ მას ტერორისტებს. არა, ну ფაქტია რომ ისინი იყვნენ, ვინც ისროდნენ, იდენტიფიცირება მოხდა, რომ ისინი იყვნენ მეტნაკლებად საწმუ ჩემთვის სანდო ადამიანებმა, ბლოგერებმა მათ შორის, თქოს რომ ისინი იყვნენ. შეიძლება მეორე ჯგუფიც იყოს, შეიძლება ეს ისეთი მასშტაბური ხანძარი გაჩნდა ნინო. არ შეიძლება 4 კაცი იქ აეტანა რაიმე ისეთი საწვავი იუთერება, რომელიც ამხელა მასშტაბურ წინასარ იყო მომზადებული. კი, ნამდვილად ეს იყო წინასარ, იარაღი შეტანილი. იქ ახა ვერსიებს უბერავენ რუსები, ნუ ესე იგი არ ვიცი ერთმანეთის გამომრიცხავს ახა ამ ბოლო დროს ისრაელს აბრალებენ. დუგინი გამოვიდა მაგენის ესა რა ქვია თავარი იდეოლოგი და მაგენის მოციქული და თქვა რომ ისრაელის ბრალია ეს, ისრაელს აბრალებენ. მტერი მოიმრავლეს ძალიან. შემდეგ ის რაც მოხდა ამ ტაჯიკების აყვანის დროს, რომ ისა გინეტალიებზე დენი გაუყუტარეს, ხური მოაჭრეს, აჯამე. იცი ჩვაზეაში რა ხდება და ტაჯიკეთში კონკრეტულად. ეს გამოიწვევს ანტი ჯერტი რუსეთში გამოიწვია ამან ანტიისლამური განწყობები და მეორე თვითონ მუსლიმურ მოსახლეობაში გამოიწვევს ანტი რუსულ განწყობებს. ამას გაგზელებები ექნება ნინო აჯიკები რომელიც ყველაზე გაგზელება შეიძლება ბატონო გუბას კონდეს აი ნახეთ რუსეთში უკვე ისეთი ტიპის დიქტატურაა რომ პრაქტიკულად გამორიცხულია ყოველგვარი მღელვარება პროტესტი ან ტერაქტი აღმოჩნდა შესაძლებელი ხო როგორც ნახეთ მაგრამ არ ვიცი შემთხვევაში მღელვარებას არ ვამბობ რას გულისხმობ ნინო რუსეთში უკვე წავიდა პროცესები ქუჩაში ურტყამენ ერთმანეთს მუსლიმური მოსახლეობა მიგრანტები და რუსული მოსახლეობა.
ძალიან გაიზარდა დანაშაული. სამსახურებიდან ყრიან მიგრანტებს უკვე. ხო აღარ არჩევ, რუსმა ხო გარჩევა არ იცის. არ იცის გარჩევა რა. არც ისინი არ გაარჩევა. აქ მასშტაბური მიტინგები და აქციები და რაღაცა მოთხოვნები არ იქნება. ურთიერთ მტრობა რუსეთმა, პუტინმა, ამ იდიოტმა იმდენი გააკეთა, რომ დასავლეთ ხო გადაიმტერა. ახლა ისლამს გადაიმტერებს. ისლამს გადაიმტერებს. ყველა გადაიმტერა ამ კაცმა. რუსეთი არის ალყაში, სინამდვილეში. დაიწყო მერე ამ მიგრანტებს იჭერენ და უკრაინის ფრონტზე უშვებენ. დაიწყო მიგრანტების გასვლა რუსეთიდან. ამას მოყვება სამუშაო ადგილების ესა რა ქვია, დაკარგვა უფროსორად რუსეთში ძალიან ბევრი მშენებლობები, ძალიან ბევრი საქმიანობები შეწყდება, იმიტომ რომ სამუშაო ძალის დეფიციტი აქვს და ამიტომ იღებენ ამ მიგრანტებს, კი. და რაც თავარია, მე ახლა როგორც ისლამის სპეციალისტი გეუბნებით, ის მუსლიმებს აქვთ ერთი ორი თვისება აქვთ რა. თუ გიმეგობრებენ, გიმეგობრებენ 1000 წელი. და თუ გიმტრებენ, გიმტრებენ 1000 წელი. არ იციან ეს, არც აქ იცის ვინმე, არც სხვა მიცის, თვითონ ამ რელიგიაში ძალიან რეგლამენტირებულია ომის წარმოება. რეგლამენტირებულია. რო უნდა ებრძოლო იმას, ვინ ჩემ გებრძვის, ვინც არ გებრძვის, არ უნდა ებრძოლო. გადაინტერეს უკვე. ტაჯიკეთი, რომელიც მისი ერთგული მოკავშირე იყო ის იმომონი რახმონი, ტაჯიკეთის პრეზიდენტი, უნდა ნახოთ ტაჯიკეთში რა ხდება. ანტირუსული განწყობები დაიწყო. ასევე იქნება, იმიტომ რომ რუსი არ გაარჩევს ახლა და პასპორტს არ მოთხოვს, არავის, უზბეკსაც გალახავს, ყაზახსაც გალახავს, თურქმენსაც გალახავს და ტაჯიკს გალახავს და ყირგიზს გალახავს. მერე მოსკოვში იცით თქვენ რომ 1.5 მილიონი მარტო ოფიციალურად მაცხოვრებელი არის მუსლიმი. და კიდევ ერთი ამდენი არის მიგრანტი. 3 მილიონი, თითქმის მეოთხე დღეა, ნუ მეხუთედი მოსკოვის მოსახლეობის არის მუსლიმური მოსახლეობა. აი რამადანზე როცა არის ყურბან ბაირამი, ურაზა ბაირამი როცა არის, ხო, რელიგიური დღესასწაულები როა, მთელი უბნები იკეტება ლოცვების დროს. გინახავთ ალბათ. არა, მოსკოვში ისე მინახავს კადრებში, მაგრამ პირადად არ მინახავს. მოსკოვში არ ყოფილა 20 წელზე მეტი. არა, არა, კადრებში ხო ახლა, რა თქმა უნდა. მოსკოვში დიდი ხანია მეც არ ყოფილა 20 წელზე მეტია, თუ მეტია, ხო. ხო და ამიტომ ეს არის შარია, შარშია რუსეთი. რუსეთი არის მარტო დარჩენილი და მარტო რუსეთი კი არ არის მარტო დარჩენილი. ის პუტინიც მარტოა დარჩენილი. არის ახლა ვერსიები თვითონ სპეცსამსახურებმა გააკეთეს, არ ვიცი, ლო გააკეთეს, მაგრამ ერთ რამეში წავარ დარწმუნებული, თვითონ პუტინი ამის საქმის ყურში არ იყო, იმიტომ რომ 19 საათი ცხვირი ვერ გამოყო ამ აქტის მე რა ელაპარაკა არ იცოდა და რო გამოვიდა 19 საათის შემდეგ რაღაცა სისულელეები იბოდია. და ბოლოს უნდა გითხოთ ბატონ გუბაზ, კი ბატონო, ტერაქტი მოუწყეს, პრობლემები აქვს, ფრონტსაც პრობლემები აქვს, ეკონომიკაში პრობლემები აქვს, მაგრამ ის ჯერჯერობით მაინც ახერხებს ძალაუფლების შენარჩუნებას. ჩვენ ომის დაწყების შემდეგ სულ ვიცოდით ეს და სულ ლაპარაკობდით ამაზე, რომ აი თავი არის რომ მისი ძალაუფლება რაღაცნაირად შიგნიდან შეირყეს, ხო? ამის ნიშნები ჯერჯერობით არ არის. რამ შეარ აბა ის რა იყო პრიგოჟინის ლაშქრობა? ხო, მაგრამ მან გაიმარჯვა. აქაც გაიმარჯვა, მოკლა პრიგოჟინი, ნავალნიც კი მოკლა, ხო? ერთი წუთი ეს მოკლა, როცა პრიგოჟინმა უარი თქვა მოსკოვის შესვლას. 3000 კაცით მიდიოდა პრიგოჟინი, მოსკოვში შედიოდა და ხო ნახე. კაცი შვილი ხელის გამომღები არისო. კაცი შეშადო, მაგრამ ესეც მოინელა ეს ამბავი და დარჩა ძალაუფლება. ეს იყო სიმპტომალური. მერე მოინელებდა და მოკლავდა, აბა რას იზამდა, ხო? და მოსაკლავი იყო ისა. და ერთმანეთს უდახოცავენ, ეგენ კარგს იზამენ რა. ხო, მაგრამ გულისხმობ ხელისუფლებას, რუსულ ხელისუფლებას, აფეშოში რუსი ხალხი არა, რუსმა ხალხმა რაღაცები გამოავლინა ახლა, ხო? ეს პოზიტიური და რაღაცები მოხდა ისეთ. არავითარ შემთხვევაში რუსი ხალხი პუტინის ხელისუფლება, კრემლის პრიგოჟინ მაგის ის არის, ხო, რა ქვია, მზარეული. იზარაჯმევდა საჯმე. 3000 კაცი შედიოდა მოსკოვში.
არც როზგვარდია ჩანდა, არც ჯარი ჩანდა, არც პოლიცია ჩანდა, არაფერი არ ჩანდა, ხალხი იყო გაკურსული და ელოდებოდა პუტინი მოერეოდა თუ პრიგოჟინი. ამიტომ აფერი სიძლიერე მათ შიგნით, არა, რუსეთის პრობლემა ყოველთვის ეს იყო, ეს არის, როცა შეაფასეს, როცა თქვეს მას უკვე გუსტინმა თქვა თუ არ ვეს მარკის და გუსტინმა, შეიძლება მეშლებოდეს, ხდავანებოდ ავტორობას და თიხის ფეხებზე შემდგარი გიგანტია. ყოველთვის ასე იყო რუსეთ პირველ მსოფლიო ომში, როცა ეწყო სამხედრო წარუმატებლობები, ჯარი მოტრიალდა და გადააყირავა ეს იმპერია. თუ არ ვიცით რო ასე იყო, თუ ყოველი მეორე მართველი რუსეთის ისტორიაში, დაწყებული მოსკოვის დიდი სათავადოდან დამთავრებული რუსეთის იმპერიით და საბჭოთა კავშირით, წაგებულ ომს არ პატიებენ არავის. წავიდნენ ერთი და შეუტიონ ერთ ხარკოვს და რასიზობენ მაგასაც ნახავთ. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, ჩვენ დრო უკვე ამოიწურა, უნდა დაგემშვიდობოთ. გუბაზ სანიკიძე იყო ჩვენ სტუმარი. კიდევ ერთხელ გილოცავთ დიდ გამარჯვებას. ძალიან პრინციპულ და საჭირო გამარჯვებას. გილოცავთ თქვენ ულოცავ მაყურებელს კიდევ ერთხელ, ეს დღეები ყველა ულოცავთ ერთმანეთს დაუსრულებლად და მართლა ძალიან ბედნიერი დღეები იყო. დაგემშვიდობებით, მაყურებელსაც დავემშვიდობებით, დღეს ამით ვასრულებთ მუშაობას მომავალ შეხვედრამდე.